Rikotis Auhel, მონაკვეთზე ავტოტრანსპორტის მოძრაობა თავისუფალია და შეფერხებები არ არის. Შეგახსენებთ მსუბუქი ავტოტრანსპორტის და ავტობუსების მოძრაობა დასაშვებია დილის 7-დან საღამოს 7 საათამდე, ხოლო დანარჩენი სახის ავტოტრანსპორტის მოძრაობა აკრძალულია. Უფრო მეტს გავიგებთ ნინი მაისურაძისგან, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერდდება. Ქეთი, როგორც უკვე აღნიშნე, რიკოთის აუღალტეხილო მონაკვეთზე ამ დროისთვის ავტოტრანსპორტის მოძრაობა შეუფერხებლად მიმდინარეობს, თუმცა ამ გზაზე დაწესებულია გადაადგილების სპეციალური რეჟიმი, რომელიც გულისხმობს შემდეგს. დილის 7 საათიდან საღამოს 7 საათამდე ამ გზის სარგებლობა შეუძლია მხოლოდ მსუბუქ და სამგზავრო ავტოტრანსპორტს, ხოლო იმ მოქალაქეებს, რომელთაც საღამოს 9 საათიდან დილის 6 საათამდე სურთ დასავლეთ საქართველოში და პირიქით გამგზავრება, მათ უნდა ისარგებლონ გომის საჩხერე ჭიათურის მაგისტრალით, რადგან რიკოთის აუღალტეხილო ხელო მონაკვეთზე საღამოს 9 საათიდან დილის 6 საათამდე უკვე სატვირთო ავტომობილები იმოძრავებენ. რაც შეეხება მეწყულ ზონას, ის ამ დროისთვის საშიშროებას აღარ წარმოადგენს, თუმცა უსაფრთხოებიდან გამომდინარე ამ ადგილზე შესაბამისი მონიტორინგის რეჟიმში დატკვირვებას აწარმოებენ 24 საათიან რეჟიმში. Ეს დილის 7 საათიდან უკვე მსუბუქი სატრანსპორტო საშუალებებისთვის აღდგა მოძრაობა რიკოთის უღელტეხილზე. ტრადიციულად აღდგომის დღესასწაულებზე მომატებულია ყოველთვის ინტენსივობა და ნაკადები. საღამოს 7 საათამდე მსუბუქი სატრანსპორტო საშუალებები იმოძრავებენ რიკოთის მონაკვეთზე, ხოლო უკვე საღამოს 7 საათის მერე გომისაჩხერე ჭიათურაზე იქნება მსუბუქი სატრანსპორტო საშუალებებისთვის მოძრაობა დასაშვები. 24 საათიან რეჟიმში მიმდინარეობს მონიტორინგი, რომელსაც ჩართულები არის სამშენებლო კომპანია, საზედამხედველო კომპანია და ასევე საავტომობილო გზების დეპარტამენტის თანამშრომლები. რიკოთის საუღალტეხილო მონაკვეთზე მოძრაობა 30 მარტს შეწყდა, მიზეზი კი უხვი ნალექის შედეგად განვითარებული მეწყრული პროცესები იყო. როგორც უკვე გითხარით, ამ დროისთვის ამ მონაკვეთზე მოძრაობა შეუფერხებლად მიმდინარეობს, თუმცა დაწესებულია სპეციალური გადაადგილების რეჟიმი.